მოგესალმებით. დღეს გადავხდელ საწარმოთა დეკლარირებული მონაცემების მიხედვით 2021 წლის მარტში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით უკვე ერთწლიანი ვარდნის შემდეგ ფაქტიურად პირველად სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 4%-იანი ზრდა. თუმცა 2021 წლის პირველი კვარტლის საშუალო მაჩვენებელი კვლავ მინუს ნიშნითაა და შეადგენს მინუს 4.2%. 2021 წლის მარტში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა გაიზარდა საფინანსო საქმიანობის, ვაჭრობის, დამამუშავებელი მრეწველობის, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების, ენერგეტიკის, ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორებში. დღეს გადახდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობის შემცირება ძირითადად შეინიშნებოდა მშენებლობის, ხელოვნების, გართობისა და დასვენების, ასევე სამთო მოპოვებითი მრეწველობის სექტორებში. 2021 წლის იანვარ-მარტში საქონლის ექსპორტი გაიზარდა 5.2%, ხოლო იმპორტის მოცულობა შემცირებულია 2.4%. აღსანიშნავია ისიც, რომ უშუალოდ 2021 წლის მარტში ექსპორტის მაჩვენებელი გაიზარდა 31%, ხოლო იმპორტი დაახლოებით 18%. გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში დარეგისტრირდა 5.291 ახალი საწარმო, რაც 118%, ანუ დაახლოებით 2.2-ჯერ აღემატება წინა წლის შესაბამის პერიოდის მაჩვენებელს. აღსანიშნავია ისიც, რომ დაახლოებით 22%-ით გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეს გადახდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და თითქმის 8 მილიარდ ლარს გაუტოლდა. რაც შეეხება მიზეზებს სექტორულ ჭრილში. საფინანსო საქმიანობის სექტორში ზრდის გამოწვევ მიზეზად გვევლინება კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების ზრდა, რაც დაკავშირებული იყო როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირებისთვის გაცემულ ზელვადიან სესხებთან. ვაჭრობის სექტორში ზრდა ძირითადად უკავშირდება მსუბუქი ავტომობილებით ვაჭრობის მოცულობის გაფართოებას, დაახლოებით 29%-ით გაიზარდა მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელი. გაზრდილია ასევე საცალო და საბიტუმო ვაჭრობა ბუნებრივი აირით, ბენზინით და დიზელისაწვავით, სამშენებლო მასალებით, შავი და ფერადი ლითონებით, საყოფაცხოვრებო ტექნიკით და ტანსაცმლით. ამასთან 31%-ით გაიზარდა ბუნებრივი აირის, ხოლო 10%-ით ნავთობპროდუქტების იმპორტის მაჩვენებელი. დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში ზრდა დაკავშირებული იყო ძირითადად მეტალურგიულ მრეწველობასთან, ასევე ალკოჰოლური და უალკოჰოლო სასმელების, ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და ფარმაცევტული პროდუქციის წარმოების მოცულობის გაფართოებასთან. უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორში ზრდის ტენდენცია დაკავშირებული იყო საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობების იჯარით გაცემით დაკავებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის ზრდასთან. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში გასულ თვეებთან შედარებით ზრდის ტენდენცია შეინიშნებოდა, რაც დაკავშირებული იყო როგორც სახმელეთო და საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, ისე შედარებით გაზრდილი მოცულობით ტვირთის სატრანსპორტო დამუშავებასთან და დასაწყობებასთან. რაც შეეხება დარგებს, სადაც კვლავ კლების ტენდენცია შეინიშნებოდა. მშენებლობის სექტორში კლება შეინიშნებოდა როგორც შენობა ნაგებობების მშენებლობის, ისე სამოქალაქო სამშენებლო სამუშაოების განხორციელების მიმართულებით. შესაბამისად შემცირებულია სამშენებლო პროექტების შემუშავებასთან დაკავშირებული საქმიანობების მოცულობა. ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორში კლების გამომწვევ ძირითად მიზეზად გვევლინება აზარტულ და ფულზე თამაშებთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის შემცირება. გარდა ამისა, კლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზია დასვენების, გართობის, სპორტის და კულტურული ღონისძიებების ორგანიზებით დაკავებული ობიექტების შემოსავლების შემცირება. სამთო მოპოვებითი მრეწველობის სექტორში კლების გამომწვევ ძირითად მიზეზად
სახელდება ქვიშოვანი და ღორღიანი კარიერების დამუშავებასთან დაკავშირებული სამუშაოების მოცულობის შემცირება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.